კანის პიგმენტური ლაქები, დროის ნაკვალევი თუ მზის თაკარა სხივების ხსოვნა. იქნებ წარსული, საზაფხულო მოგზაურობის ნაწილი, დროის კალიგრაფიით დაწერილი გზავნილი, მზის ქვეშ გატარებული წუთების, ემოციების, მოგონებების შესახებ. ან იქნებ სულაც სახის კანის გაფრთხილება, რომ წამზომი ჩართულია და დროა საკუთარ კანზე ზრუნვა დაიწყოთ. მოკლედ, როგორც არ უნდა იყოს, ფაქტია, რომ პიგმენტური ლაქები არაერთ ქალს უქმნის პრობლემას და არც თუ იშვიათად საჭიროებს პროფესიონალთა დახმარებას. ეს უკანასკნელნი კი თავის მხრივ მაღალი ხარისხის დეპიგმენტ ხაზის დერმატოლოგიურ საშუალებებს. სწორედ ერთ-ერთი ასეთი დერმატოლოგიური ბრენდის პრეზენტაცია გაიმართა სულ ახლახანს პულმან აქსის თაუერსში. დღეს არის ღონისძიება საკმაოდ მნიშვნელოვანი. კომპანია ავერსის ერთ-ერთი პრემიალური ბრენდია გახლავთ, ექსკლუზიური დერმატოლოგიური ბრენდი ბაბე და სწორედ ბაბე გახლავთ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი დერმატოლოგიური მიმართულებით, ესეთი საუკეთესოთა შორის საუკეთესო ბრენდი ნამდვილად და ეს ღონისძიება ეძღვნება ძირითადად ისეთ მიმართულებას, რომელიც ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ საქართველოში ძალიან აქტუალურია, ეს არის პიგმენტური ლაქების სახეზე და თუ როგორ უნდა ვუმკურნალოთ, თუ როგორ უნდა მოუაროთ ასეთ კანს, დღეს სწორედ ამას გაგვაცნობენ პროფესიონალები და დღეს სპეციალურად არიან ამ ღონისძიებისთვის ჩამოსულები თვითონ ბაბეს წარმომადგენლები, უცხოელი წარმომადგენლები და სწორედ ისინი გაგვაცნობენ ამ ყველა სიახლეს. ასე რომ ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო იქნება როგორც ჩვენი მომხმარებლებისთვის, ასევე ექიმებისთვის დღევანდელი ღონისძიება. მაშ ასე, ესპანური პრემიუმ ბრენდი ექსკლუზიურად ავერსის სააფთიაქო ქსელის მომხმარებლებისთვის, მათთვის, ვინც იცის კანის ხარისხიანი კოსმეტიკური საშუალებებით მოვლის მნიშვნელობა და აფასებს ევროპულ ცოდნასა და გამოცდილებას ამ მიმართულებით. Laboratorios Babé was born 30 years ago. ბრენდი ბაბე 30 წლის წინ დაარსდა. დღეს ის 50-ზე მეტ ქვეყანაშია წარმოდგენილი. მტკიცედ გვჯერა, რომ ჩვენი კომპანიისა და ბრენდის წარმატების მთავარი გასაღები ფასეულობების ერთგულება და ფარმაცევტული ტრადიციის შენარჩუნებაა. ჩვენ მუდმივად ვმუშაობთ ინოვაციური, ეფექტური და უსაფრთხო პროდუქტების შექმნაზე, რაც ჩვენი ბრენდის მთავარი პრინციპია. ესპანური ბრენდის ხარისხი ჯერ ოვნად შეაფასეს და დააფასეს ქართველმა დერმატოლოგებმაც, რომლებიც მრავლად ესწრებოდნენ ბაბეს დეპიგმენტ ხაზის საზეიმო პრეზენტაციას. დღეს მიხარია, რომ აავერსის მოწვევით ვიმყოფებით ესპანური ბრენდი ბაბეს კონფერენციაზე. ესპანური ბრენდი ბაბე უკვე რამოდენიმე წელია საქართველოშია. განსაკუთრებულად პირველად რომ შემოვიდა, აღფრთოვანებული დავრჩი მისი ინგრედიენტებით, ანუ შემადგენლობით, ერთ-ერთი საუკეთესო შემადგენლობის მქონე დერმატოლოგიური ბრენდია საქართველოს სააფთიაქო ბაზარზე წარმოდგენილი ბაბეს სახით და რაც უფრო ბევრი ასეთი მაღალი ხარისხის და ხელმისაწვდომი, რაც მთავარია, ფინანსურად პაციენტებისთვის ხელმისაწვდომი ბრენდი შემოვა საქართველოში, რა თქმა უნდა, ეს უფრო კარგი იქნება ჩვენთვის ექიმებისთვისაც, დერმატოლოგებისთვისაც და პაციენტებისთვისაც. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ბაბე მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი დერმატოლოგიური ბრენდია, რომელიც უკვე შეიყვარეს ქართველმა მომხმარებლებმაც და დერმატოლოგებმაც. დღეს ამ ბრენდის წარმომადგენლები პიგმენტური ლაქების მკურნალობისა და პრევენციის საუკეთესო საშუალებებს წარუდგენენ დამსწრე საზოგადოებას და რაღა თქმა უნდა შესთავაზებენ ავერსის ერთგულ მომხმარებლებს. საქართველოში ბაბე როგორც კი შემოვიდა, მან დაიმკვიდრა საკმაოდ ისეთი სახელი, შეიყვარა ჩვენმა მომხმარებელმა და დღეს საკმაოდ დიდი მოთხოვნაა ამ პროდუქტზე და სხვათა შორის შეიყვარა არა მარტო მომხმარებელმა, არამედ ექიმებმაც, დერმატოლოგებმაც. საქართველოში ჩვენ უკვე თითქმის 5 წელია ვოპერირებთ და ვამაყობთ, რომ ჩვენი პარტნიორია ავერსი. დღევანდელი ღონისძიება ჩვენთვის განსაკუთრებული დღეა, რადგან შესაძლებლობა გვაქვს პირადად შევხვდეთ და ვესაუბროთ ბევრ დერმატოლოგს. გვჯერა, რომ დღევანდელი ღონისძიება ყველასთვის საინტერესო და სასიამოვნო იქნება და იმედი გვაქვს, რომ ქართველი მომხმარებელი ჩვენს პროდუქტებს პირველივე მოხმარებით შეიყვარებს. ასეთი გახლდათ კანის მოვლის საშუალებათა ესპანური ბრენდის ბაბეს პრეზენტაცია. ღონისძიება ავერსული ტრადიციისამებრ დახვეწილი ორიგინალური ესთეტიკითა და ცოცხალი მუსიკით. პროფესიონალი დერმატოლოგების მონაწილეობითა და საინტერესო პრეზენტაციებით უშუალოდ ესპანელი ექსპერტებისაგან. უნიკალური შესაძლებლობით ადგილზევე დაეტესტათ პროდუქცია და რაღა თქმა უნდა, განსაკუთრებული საჩუქრებითა და სიურპრიზებით, სახალისო გათამაშებით, რომელმაც დააგვირგვინა კიდეც ეს სასიამოვნო საღამო.